მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. ტაროს გაშლა თქვენ ორზე და გაშლას ქვია ორნი. სქემის მიხედვით ექვს პოზიციად. Darchit videos bolomde, visats gainteresebt, tu rogor ganvitardeba urtiertoba tkven ors shoris. Tsamit is mevars piramida rom dgas ak, piramida is are tsarmatebis nishani, es ari survilis asrulebis nishani, es ari karierashi gamarjvebis nishani. Da, agretve, șesanișnavi, rugos damțavi, simbolo, tilisma. Ezegi, taro ișleba, Salvador Dalis, taro ișleba, tkventvis, aseti sahelt odebit orni, da eheba urtiertobas. Pirveli șegitva. Pirveli șegitva. Gznobebi, rac eheba gznobebs. Meore șegitva, picrebi. Misi gznobebi, misi picrebi. Misi mokmedeba. Misi mokmedeba. Ehlat kveni gznobebi, aketgen. Ikitgen aris misi gznobebi, misi picrebi, misi mokmedeba. Aketgen iqos tkveni gznobebi, tkveni pikrebi, tkveni mokmedeba, tkveni gznobebi, tkveni pikrebi, tkveni mokmedeba. Ai ese, ese gamoiqureba es schema. Da viçqot taros gashla orni, tkven orze. Როგორ იქნება, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? Იქნება თუ არა თქვენთან? Რატომ შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში? Რა უნდა, რა ჩანაფიქრი აქვს? Მისი გრძნობები, მისი ფიქრები, მისი მოქმედება. Შემდეგი ნაბიჯები, აბა ვნახოთ ერთი. Მისი გრძნობები. Მისი გრძნობები, აქ ჩანს ფიქრი. ვიზუალიზაცია, ოცნება, ის ოცნებობს თქვენზე. Ფიქრობს, გეგმავს, რაღაცებს გეგმავს. Da, scoate și oris mina gitra trosari zida piruli. Zida piruli oți nebebicit. Roce este gardia amodis. Hșișem tvoași. Esa damiani uproari me oți nebe. Vidre sa cmis în getebeli. Hoges mi trasa sva bob. Picrebi, misi picrebi. Misi picrebi. Aia am picreb și esa damiani aris. Șezgodului țotari os. Blog, i blog eba am am პიროვნების ფიქრები რაღაცა პრობლემებით, რაღაცა სიტუაციით. Ამ ადამიანს ერთადერთი შეუძლია მხოლოდ იოცნებოს თქვენზე და იფიქროს. Ხო გესმით? Ამ ოცნების უფლებას ვერავინ ვერ წაართმევს. Ფიქრობს და ოცნებობს. Მოქმედება, მისი მოქმედება ვნახოთ. Მისი მოქმედება აი აქ ჩანს ესე. Ვერც მოქმედებს, ოთხიანის მონეტები ჩანს. Მხოლოდ დამკვირვებელია. Unda ro nabiji gadadgas, magram vera, ragatsa situatsia ushlis khels. Modit akve kidev chavekitkhot aba. Akve chavekitkhot. Misi ai pikrebtan dakavshirebit, misi gznobebtan dakavshirebit, misi gznobebi, ano, misi chanafikri tkvens mimart aba vnakhot, misi chanafikri. Ak chans tuzis tasebi. Zalyan iset gznobebtan dakavshirebit, svatashoris gznobebis didi monatreba aks tkveni. Ai როგორ ენატრებით, რანაირად ენატრებით, ეს მხოლოდ ღმერთმა უწყის. Რასაც მამაკაცები ცოტა ვერ საზღვრავენ ხოლმე, ეს რანაირი სიყვარული ეს ტოლვა, ხორციელი თუ როგორ უყვართ. Მე მგონი მე ვფიქრობ, რომ ეს არის უფრო ტოლვა, ეს არის უფრო ხორციელი მონატრება. Აბა ვნახოთ, რამდენად არის ეს ხორციელი მონატრება. Ნახეთ, აქ ამოდის ესეთი სიტუაცია. Ამ ადამიანს შეუძლია რომ იაქტიუროს, მაგრამ რაღაცომღაც პასიურობა ჩანს. Რატომ? Იმიტომ რომ მისი სივრცე არის დასასუფთავებელი, მისი სივრცე არის ძალიან დაბინძურებული, აი ამ რაღაცა უარყოფითი ენერგიებით.
აუცილებელია მის მხარეს გასუფთავდეს ეს სივრცე. Სიბრძნეს მოკლებულია ეს ადამიანი. Iluzorulia, ძალიან. Abam nahot misi survili, da misi survili asruleba. Misi survili asruleba. Psihologiuri probleme, bicele bai cosmosat se vzedamu ki debuli anda i citrari, ai hlamunat rebasta. Am emocieps i glas, bicele bai mosat se vid. An alkoholit, eset arari gamurtsuli. An ragaca psihologiuri, psihotropuli, prosurat, an ragaca psihotropuli, sașuale pepit. Ese. Შემდეგ რა შეიძლება ახლა ამას ფიქრებთან დაკავშირებით. Ფიქრები, მისი ფიქრები არის ავადმყოფური თქვენს მიმართ. Ესე იგი, საუბრობთ ახლა თქვენთვის ქალბატონებო და ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს პარტნიორზე. Მამაკაცების შემთხვევაში, მამაკაცებო, თქვენ ხართ აი ამ მდგომარეობაში ქალის მიმართ, ხო ხდებით? Ესე იგი, ტარო იშლება ქალბატონებისთვის. Mati partnerebi, rogor gamoiqurebian ekhla. Rom pikroben, dardoben da ase shemdeg, magram es ari mkholod pikri da dardi da svas araperz ar moimokmedeben. Ase vtkvat otsneboben, vizualizatsia, otsneba da ase shemdeg, magram aktivoba ara. Ragatsa ushlit khels. Shemdeg mokmedeba, mokmedeba, tkveni partneri ver mokmedebs. Marto amjobinebs rom ai ese iqos damkvirvebeli. Rogori aitsit ai dzilghvi dzilshia es adamiani, titkos elodeba ro ragatsa tviton ganvitardeba. Tviton verbedavs nabijis gadatkmas, upro damkvirvebelia. Rats sheikhebe khla tkvens grznobas, aba vnaghot tkven ras grznobt am pironebis mimart. Tkven ras grznobt. Tkveni grznobebi amovida ak aseti. Tkveni pikri, tkveni grznobebi masze. Sheileba itkvas rom es aris qovelgvar sibrznes moklebuli es tkveni grznobebi, imito ro is pirovneba, romelis ai davakhasiatet. Ragatsnairat titkos samqaros ar mosons es kandidatura tkventvis. Titkos svadasva gzaze khart itsit, tkven sva gzit mitikhart is sva gzit. Amas veratsnobierebt, es ari moçoneba mkholot nu ragatsnairat ai erti nakhvit moçoneba ro gulshi ro chagevardebat, ai ragatsa iseti. Abam nakhot shemdeg mekhute pikrebi, tkveni pikrebi. Tkveni pikrebi, ai ak chans nakhet tkveni pikrebi. Es ari karmuli arkani. Kalbatonebisvis ishleba es. Rat sheikheba mamakatseps, mamakatsebi moiazrebit ai rasats vambob am kalbatonis partnerze. Is khart tkven. Kalbatonebo, tkventvis amovida ak gamaptkhilebeli arkani. Romelis tkven gaptkhilebt rom am urtiertobastan dakavshirebit martalia qvelaperi zalyan ise daiqo zalyan ძალიან საინტერესოთ. Მაგრამ არის რაღაცა დასაფიქრებელი მომენტები, სადაც არ უნდა აჩქარდეთ. ყველაფერს აქვს თავისი დრო. ეხლა ამ ეტაპზე, ეხლა ამ ეტაპზე, აი ესეთი სიტუაცია. შეიძლება შეიცვალოს ეს სიტუაცია და ყველაფერი სხვანაირად იყოს. მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე არის ასეთი სიტუაცია, რომ ვერაფერი წინსვლა არ არის აი ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ მოქმედება. Mokmedeba, აქ ამოვიდა აი ზუსტად რაც ვახსენე, აი ეს არის სამართლიანობის არგანი. Ყველაფერი მოხდება თავის დროზე. Ეხლა ამ ეტაპზე არის ჩაგედილობა. 50-50-ზე რა, აი რაღაცა ესე. Თავს იკავებთ, თითქოს სტაგნაციის პერიოდი გაქვთ აი ამ ურთიერთობაში. Მოდით ეხლა შევეკითხოთ ჩვენ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ რაღაცა დაიძრება აი ამ ურთიერთობაში, წინსვლა. ერთობისკენ, ურთიერთობისკენ ვცახოთ. Ერთობისკენ და ურთიერთობისკენ რომ ისიც არ შეიკავებს თავს, თქვენც არ შეიკავებთ თავს და ბოლოს ორივეს გაქვთ გრძნობა, ორივეს გაქვთ მიზიდულობა ერთმანეთის მიმართ და რატომ არ უნდა გადადგათ ნაბიჯები, აბა ნახოთ. Თქვენი ემოციები ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და რვიანი სხმლები. Არიცით როგორ მოიქცეთ, ვინაიდან არიცით ამ პიროვნების ფიქრები. Რას ფიქრობს ეს პიროვნება, რას გადაწყვეტს? Ai nahet tkven chanhart. Akac kidev ertkhil gamoshta ro tkven svagzit midikhart da is kidev svagzit. Tkven khart monetebis dedofali da ba is vinari nakhot. Is vinaris.
ისიც არაჩვეულებრივ ვინახეთ, ბწყინვალი ფინანსური მდგომარეობა ჩანს. Ну, ეხლა ვერ ვიტყვი, რომ მილიონერია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ну, რაღაცა გარკვეული სიძლიერე არის. Ამ ხრიფ თითქოს ტოლებნი უტოლდებით ერთმანეთს ფინანსური სიძლიერით. Აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები. Თქვენი გრძნობები, რაც შეეხება გრძნობებს, თითქოს თქვენ ცხოვრებაში ეხლა ისეთ პერიოდს გადიხართ, რომ აი საკუთარ თავს ევნებთ, რა დროს სიყვარულია, რა დროს ეხლა ჩემი ოჯახის შექმნა, რა დროს ეხლა კაცია. Შემოკარგებო, ისე სწრაფად გადის დრო, ისე სწრაფად გადის წლები, რომ აი გაგახსენდებათ მერე და ინანებთ, რომ როცა ასე ვამბობდი, აი საკუთარ თავს ეთყვით, როცა ასე ვამბობდი, ნეტა მაშინ არ მეთქვა უარიო. Ხო, ეს პიროვნება ფრიად წარმატებულია, ფრიად წარმატებული და ნახეთ, როგორი არგანი ამოვიდა. Სამყარო უწყობს ხელს, სამყარო აძლევს მას საშუალებას, აძლევს კრეატიულ იდეებს, კვებავს, აი რაღაცნაირად, აი შანსებს აძლევს, რაღაცნაირი შნოიანი ადამიანია, ხო გესმით, შნო, გამოსდის ყველაფერი. Აბა ვნახოთ თქვენი კარიერული წარმატება, ვნახოთ. Თქვენი კარიერული წარმატება. Თქვენი კარიერული წარმატება მინდა გითხრათ, რომ გაჩერებულია ერთ ადგილზე, მაინც და მაინც დიდი წინსვლა არ არის, საუბრობ ქალბატონებისთვის. Თქვენ ცხოვრებაში უფრო ჩანს მამაკაცი, რომელიც ნახეთ, მამაკაცი, რომელიც გაგაძლიერებთ თქვენ ფინანსურად. Მე არ ვიცი, ეს პიროვნებაა თუ სხვა არის. Შეიძლება ეს პიროვნებაა. Პიროვნება, რომელიც დაგიდგება გვერდით და რომელიც გაგაძლიერებთ. Იმპერატორი ამოვიდა. Ქალბატონებო, თქვენთვის მომავალში. Ხო, თქვენზე შეყარებული ეს პიროვნება ჩანს. რაღაცით უკმაყოფილო. Და ზოგადად ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ბოლოს. აი ნახეთ, მისი ნაბიჯები ჩანს. Თეთრ რაშზე ამხედრებული რაინდი თქვენი უფლისწული მოაბიჯებს თქვენკენ და მოემზადეთ პასუხის გასაცემად. Თქვენც ხო გინდათ, თქვენც ხო მოგწონთ ის. Დასრულდება თქვენი აი ეს ოღმანი, დასრულდება ეს თქვენი ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნები, რა ვქნა, როგორ ვქნა, რა გადავწყვიტო, იმიტომ რომ აქ უკვე გააქტიურდება თქვენი აი ეს პიროვნება, რომელიც ამდენი ხანი თავს იკავებდა. Და ასე ვთქვათ, ეს გაყინული გრძნობა გალღვება. Გაყინული გრძნობები გალღვება და მოდით ახლა მოკლედ შევეკითხოთ მიმდინარე წლის ბოლოს, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს და ასე დავასრულოთ. Ესე იგი, ტარო გაიშალა, სალვადორ დალის ტარო გაიშალა თქვენ ორზე და გაშლას ქვია ორნი და დავსვით შეკითხვები გრძნობებზე, ფიქრებზე, მოქმედებაზე. Ნახოთ თქვენ ორის სურვილი. Თქვენ ორის სურვილი. ეს არის საკურთხეველი. Სამიანის მონეტები, სამყარო გიწყობთ ხელს. Სამყარო გიწყობთ ხელს და რაღა გასაკვირია, რომ როცა სამყაროს სურს და გვერდში გიდგათ, ყველაფერი ისე იყოს, როგორც მას სურს. Დასრულდება ეს თქვენი რაღაც ერთფეროვანი აი ეს ცხოვრება, თუ როგორ გითხრათ, აი ეს ტრანსფორმაცია, დიდი ტრანსფორმაცია ხდება. აი და ამოვიდა 10-იანის მონეტები. ხო, 10-იანის მონეტები, ეს არის დიდი ბედნიერება, წარმატება, დაოჯახება. აი ეს არგანი. Და აბა ვნახოთ მეორე არკანი, როგორ დაადასტურებს ამას. Სურვილი არის დიდი. Და აი ნახეთ, სურვილი არის ძალიან დიდი, რომ ეს იყოს აი ესე, როგორც ამოვიდა. კი ბატონო, მოკლედ ძალიან შორტ წავიყვანს ახლა სალვადორ დალის ტარო, იმიტომ რომ მე ვიცი ამ ტაროს ამბავი, როგორც იცის ხოლმე. Აქ ჩანს პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, თქვენი ერთად ყოფნის. ჩანს ნერვიულობა, ემოციები, გრძნობები. აი, ღვთისშეწევნა ჩანს აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ თქვენ იყოთ ერთად. აი ესე. Რა თუნდა ახლა ამას
აი ამდენი გაგრძელება კიდევ ხო ესეა რა. აქ ამოვიდა უკვე აი ეს ორი არგანი, ძირითადი არგანები და ამის მიხედვით უნდა გამოვიტანოთ დასკვნა, რომ თქვენი ურთიერთობა დაგვირგვინდება ასეთნაირად. დაოჯახებით, წარმატებით, ბედნიერებით და ღვთის შეწევნით. Minda gisurot jamteloba bedinireba da kargat qopna gamravleba da asis shemdeg. Shegaxsenebt shems telefonis nomers, visats mogesurobat personalura taros gashla. Shegaxsenebt shems telefonis nomers 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damiriget da mi mesijet da vtkat ro saati da tkventvis gavshalo taro. Tkvensave shegitkhobze tkvenive chartulobit. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს ისევ 599 577 343 WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც მოგესურვებათ. დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ ტარო თქვენ შეკითხვებზე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.